ჩვენ არ ვითვლით ქრომოსომებს. ასოციაცია გურიაში ტრადიციულად დაუნის სინდრომის მქონე პირთა დღე აღინიშნა. სარეაბილიტაციო ცენტრში საინფორმაციო ტიპის შემეცნებითი ხასიათის შეხვედრა გაიმართა, რომელიც ძირითადად ცნობიერების ამაღლებას მიეძღვნა. ყურადღება გამახვილდა დაუნის სინდრომის მქონე პირთა ნიჭისა და განსაკუთრებულ შესაძლებლობებზე. მოეწყო ორი ფილმის ჩვენება, რომელიც დაუნის სინდრომის მქონე პირებს, მათ საჭიროებებს ეხებოდა. ღონისძიების მეორე ნაწილმა ესთეტურად მოწყობილ ლამაზ სივრცეში გადაინაცვლა, სადაც ცენტრის ბენეფიციარებმა ექსპრომტად საცეკვაო ნომრები შეასრულეს. ბოლოს კი გაიჭრა სადღესასწაულო ტორტიც. 21 მარტს აღინიშნება დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე. ამ დღესთან დაკავშირებით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ცნობიერების მიზნით იმართება სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის არის საქართველოც და მათ შორის ჩვენი ორგანიზაციაც. ყოველწლიურად ვცდილობთ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებით ავღნიშნოთ. წელს ჩავატარეთ საინფორმაციო შეხვედრა მშობლებთან და დაინტერესებულ პირებთან, ხოლო შეხვედრის ბოლოს მოვაწყობეთ ფოტოსესია სპეციალურად მოწყობილ სივრცეში. ეს დღე კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ამ სინდრომის მატარებელი ადამიანებიც საზოგადოების სრულფასოვანი წევრები არიან და რომ მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს.